დღეს კიმონო ყველა დროის ყველაზე ცნობილი კინო ალმანახით დაიწყეთ. სიუჟეტი კი ახალ ქართულ ალმანახს დაეთმობა, რომელიც სამ მოკლემეტრაჟიან ფილმს აერთიანებს. დაცვის პოლიციელი, მიკრორაიონი და თემო. ეს არის სამი ფილმის სათაური, რომლის გადაღებაც უკვე დასრულებულია. თუმცა რჩება მნიშვნელოვანი პოსტპროდუქციის პერიოდი. დღეს სიუჟეტში ფილმების ავტორები ისაუბრებენ და გაიხსენებენ გადაღების პროცესს, რომელსაც სამწუხარო და ტრაგიკული მოვლენებიც ახლდა თან. ამოდი იწება. გამარჯობათ, დიდი მადლობა მოგზანებისათვის. მოგეხსენებათ დღევანდელი კონცერტის იდეის ავტორი, გახლავთ სტუდია ლურჯა ცხედები. დღეს თქვენს წინაშე წარსდგებიან გდანის ბავშვთა სახლის აღსასწრებით. სტუდენტური აქტივობის და მოკლედ აი ამ იმ პერიოდის მერე, როცა დავშვათ სტუდენტობაში ვიღებით რაღაც ფილმებს, მოხდა ისე, რომ რაღაც ძალიან დიდი დრო გავიდა ისე, რომ ინერტულები ვიყავით რაღაც ზოგი საკუთარ სადღაც დაიწყო მუშაობა, ზოგმან რაღაც პირი პასიურად რაღაც სახში რაღაც ჩაიკეტა რაღაც წერა და ნუ დიდი დრო გავიდა იქიდან, გვინდოდა რომ რაღაც მეგობრები შევკრულიყავით, რაღაც ნუ ერთმანეთს დავხმარებოდით იმაში, რომ ისე აქტიურად ჩავმულიყავით ამ კინოს კეთებაში, ასე ვთქვათ. გადაღება გვინდოდა, გვინდოდა გადაგვიღო ყველას რაღაცა კარგი, რასაც ვერ ვიღებდით და ვერ ხედავდით თბილისში. რა თქონდა, ამოსული იყო ყელში ყველანაირი კომერციული ფილმი, პოლიტიკური ფილმი, რაც ხდებოდა ზოგადად საქართველოში რა. და რაღაც გვინდოდა ნაბიჯის გადატმა, აი როგორც ახალგაზრდა ჩვეულებრივად რაღაცა გინდა გააკეთო, რომ აი არ ვიცი, რომ დაუმტკიცო, რომ ან უბრალოდ ეს არასწორი, ან სწორია, ან რაღაცა სხვაც არსებობს იმის გარდა, რაც არ კეთდება. ვიკრიბებოდით სცენარებს ერთმანეთისას, განვიხილავდით და ლაპარაკობდით როგორ ჯობდა. თქვათ მე რამდენიმე დავწერე, თქვათ არ მოეწონათ, მე კიდე ახალი დავწერე. იმათაც ეგრე, ნუ ერთად შეგელობდით, კაი ხანი განვიხილავდით ერთმანეთის სცენარებს. გვინდოდა თავიდან, რომ ჩვენი სახსრებით გადაგვეღო რა, ჩვენ თვითონ გვემუშავა ჩვენ ერთმანეთის ფილმებზე უფასო. უბრალოდ იმ წუთას ამ ადამიანებს, რაც აწუხებდათ, იმ წუთას, იმ წამს ის გააკეთეს. Ну, რაღაც ავტომატურად შეიკრა ალბათ ის, რომ ცოტა სოციალური გამოვიდა ის თემა. და ყველა ფილმში, ანუ სამივე ფილმში ადამიანების პრობლემაა, ადამიანების პირად პრობლემები რა, რაც აი მეს თქვენ ყველას გვაქვს. თავიდან ეგ ქონდა, რომ რაც გვაწუხებდა, რაც ქვეყანაში ხდებოდა, თქვა სოციალური პრობლემები, პოლიტიკური რაღაცები, ну, რაც არ მოგწონდა, გვინდა და თავიდან მაღაზე გავაკეთებინა მარტო. Ну, მე მივხვდი, რომ მარტო მაღაზე გაკეთება არ მომწონს, რა თქმა უნდა, შეიძლება მთავრობა და მე ეს ფილმი არაფერი აღარ არის რა, რაღაცაზე კონკრეტულ იმაზე რომ გააკეთო და ნუ ბოლოს ავდექი და ისე სცენარი დავწერე ადამიანზე, რომელიც ამ გარემოში ცხოვრობს და ძალიან ბევრია მაგასაკის ადამიანი, რომელიც მაგ პრობლემებში უწევს ცხოვრება, თავის რეალიზება არ შეუძლია რა. და მაგ ხრივ ერთიანდება, რომ ალბათ ის არის, რა ქვია, ну проблемებზე არის ქვეყანაში რაც ხდება იმაზე, სოციალურზე თუ ეკონომიკურზე თუ ყველაფერზე. ხელფასები, პენსიები, მე-13 ხელფასი, ყველაფერი თავის ძროზე იყო. ნივლინებები, დომოდიხა, კამანდიროკები, მოსკოვი გინდა, ლენინგრადი გინდა, ოდესა გინდა, კიევი გინდა. ბევრი შეხვედრა იყო, რომ აი რა გქნათ, როგორ გქნათ, ვის რა იდეა აქვს, ვის რა სცენარი აქვს, რა შეიძლება გავაკეთოთ, რა შეიძლება რამე ვიშოოთ, შეგვიძლია ვაფშე რამე ვიშოოთ, იმიტომ რომ ძალიან ძნელი იყო ფული შოლა. და ნუ საბედნიეროდ მაინც კარგად მოხდა ის, რომ მაშინ შეიქმნა მილიმეტ ფილმი სტუდია და შევხვდით და არ უთხარით, რომ ჩვენ შეგვიძლია ფილმის გადაღება, ჩვენ გვინდა ფილმის გადაღება. დავთანხმდნენ ეგრევე, რაც ძალიან ის იყო რა, ანუ ხა არ მოველოდი, მე პირად არ მოველოდი, იმიტომ რომ ეს არის, ანუ ჩვენ არ ვაპირებდით კომერციულ ფილმს გაკეთებას. მოგწეს ტექნიკა, აღარ მოგვიწევდა ჩვენ დავუშვათ ეს გამოყარულო DSLR-ებით თუ რაღაცა
ჩვენვე ნაყიდი პატარა რეკორდერებით გადაღება და გარკვეული თანხა რომელიც საკმარის იყო იმისთვის რომ ადამიანები რომლებიც იქ მუშაობდნენ გეხმარებოდნენ დაუშვათ გამოგეკვება ტრანსპორტირება სახლში მიგეყვანა სედზე მოგეყვანა მოკლედ დაგვეხმარნენ ძალიან შენ დაუნი ხარ იმის გამო იფიქრო ფული საიდან იჭო მე მეკაჩავე მე კი არ გაჩავები ვერ ხვდები რომ მე ფული არა მაგ რაღაც სახიობი ვნახე ქალი რომელიც თავიდან დამთანხდა მე რაღაც არ შევიგინებიო და გაიქცა მე მოძღვარი მყავსო რაღაცებიო და აღარ მოეწონა ეგის მან თამაში ნუ თავიდან თანახმა იყო და ბოლო დღეს ვიპოვე ბომჟიბებია და ის გადავიღე ფილმში რა ნუ კარგად ჩხუბობდა მაგრამ იქამდე რომ მიმეყანა რომ ეჩხუბა და ეგინა ძალიან ის ჭირდებოდა რა წვალება რომ მაკდონემდე მიმეყანა ტექსტი ავიწყდებოდა ოფისმის მან ვინც არ უნდა მოვიდეს უთხარი რომ აქედან აღარ არის შესაძლებელი და წინა კარიდან შედითქო გასაგებია და მე რეკ მეკავცენ პასუხს გასაგებია ყველაზე ცუდი იყო ის რომ ეს ფაქტი მოხდა გადაღების ბოლო დღეს პირველი პროექტი იყო ამ სამი ფილმიდან ამიტომ ცოტა დიდხნიანი პაუზა გქონდა და ძალიან შოკი იყო ყველასთვის ძალიან დიდი შოკი იყო და იმ ხელა შოკი იყო რომ ნუ აი რაღაც ვერც ვახერხებდით აქენა თვითონ გამოძრომას თუ რაღაც და ისევ ალბათ ერთმანეთის იმით რომ არ უნდა გაჩერებულიყო ეს იმის გამო რომ არ ვიცი ალბათ გიგას გამოც ალბათ ნუ არ იქნებოდა სწორი რომ ეს პროექტი გაჩერებულიყო ამიტომ ძალიან დიდი ძალისხმევით რამდენიმე სცენა იყო სულ დარჩენილი გიგას ფილმში გასაოცარ ნუ რთული იყო იმ ხრი რომ გიგა თავა თამაშობდა საკუთარ ფილმში თავარულს და რთული იყო იმ ფილმის დასრულება ისე მოხდა რომ რაღაცნაირად მოახერხეთ რომ ის სცენები გადავიღეთ გიგას მეგობარი რომელიც ნუ დავამსგავსეთ ძალიან გიგას და ნუ რაღაც რა კურსებით შევეცადეთ რომ დაგემთავრებინა საბოლოო ჯამში ის სცენები არ შევიდა ფილმში იმიტომ რომ არ დაჭირდა უბრალოდ მონტაჟისას ამოვარდა საბოლოო ჯამში პროექტი მაინც შედგა იმიტომ რომ რაღაც დონეზე სტიმული გახდა გიგას აი ეს ამბავი ის რომ ეს პროექტი საბოლოოდ დასრულებულიყო და არ გაჩერებული სამი გადმოეცი სამი სამი ვარ წესი რიგია ჩემთან როგორ გამიგეთ? როცა რაღაც ადამიანების ჯგუფი თუნდაც კონკრეტულად კონკრეტული ადამიანის რეჟისორი იქნება, ვინც იქნება, ან კინო ისეთია, რომ ჯგუფურად გიწევს მუშაობა, რაღაც ჯგუფი რაღაცა მოტივირებულია, რაღაც საკეთებს. მე მჯერა რომ ყველა შემთხვევაში გამოდის რაღაც. რაღაც თავი სული თუ აქვს ამ ყველაფერს და არ კეთდება რაღაც კონკრეტული რაღაცების გამო, რაც ნუ დღესდღეობით თავად კინოში არის ეგეთი რაღაც, ნუ აი რაღაც გინდა რომ გააკეთო რაღაც შენი არის, ამის კეთება გინდა. გონიერ ყოველთვის იღებს ეგ თავის შედეგს. საბოლოოდ თავისი საქმე გააკეთა ამ პროექტმა. ნუ ცუდი არის რომ რაღაცა ძალიან ამ ვერ ვახერხებთ ჯერ კიდევ და უშუალოდ ბოლომდე თავის მომას ისევ სახსრების გამო და ისევ რთული არის ფილმის კეთება, აი ესე რაღაც ვიღაცების დახმარებით რთული არის ძალიან. როგორც გადავიღეთ, ისევ ვერ ვამთავრებთ და ნუ რაღაცა იმას ვცდილობთ ვიღაც პროდიუსერებს მივწერეთ უცხოელებს და ველოდებით ნუ შეიძლება იმათ ისკნან რა. გუთხარით რომ დამთავრებული ფილმებია, უბრალოდ ხმას ჭირდება პოსტის გაკეთება. ფილმი გვაქვს გადაღებული რა და პრობლემა არის ძალიან დიდი ხანია, რომ ხმის მასტერინგი. როგორ ვიშოვთ ეს ფული, საიდან ვიშოვთ? კინოცენტრში მიდიხარ ის რაღაც გეუნება, ის რაღაც გეუნება, ის სტუდია ამას გეუნება, ის სტუდია ამას გეუნება. ანუ სუ პრობლემებს ვაწდებით აი ამის. შემდეგი ეტაპი რა არის? ფილმის შექმნით. კინოში ვერ უშვებთ, იმიტომ რომ ეს არ არის არაკომერციული, ამას ხალხი არ მოვა. ამის ფილმის განმთავრება ესეა, რომ გახვიდეთ ფესტივალზე. Та, чинору საქართველოსიც კეთდება ესეთი ფილმები.